მართლმადიდებელი ეკლესია ვნებისმშვიდეულის პარასკევს აღნიშნავს. ამ დღეს ღვთისმსახურება იესო ქრისტეს ჯვარცმას, ჯვარიდან გარდამოხსნასა და დასაფლავებას იხსენებს. ამოვლენის სახარებისეული ინტერპრეტაცია ასეთია: იესოს მოწულე მღვდელმთავრებმა იუდას შემწეობით შეიპყრეს იგი და წარუდგინეს ურიასტანის მართველს პონტუელ პილატეს და მისი ჯვარცმა ითხოვეს. იგი გოლგოთის მთაზე აიყვანეს, სადაც ებრაელები დამნაშავეებს სიკვდილით ჯიდნენ. პილატემ ავაზა კი ბარაბა გამოიყვანა და იკითხა, რომელი გავათავისუფლოთო. ხალხმა ბარაბას გათავისუფლება ითხოვა. პილატემ ხელები დაიბანა და თქვა: ამ საქმეში მეუბრალო ვარო. ამის შემდეგ ხალხის მოთხოვნით ქრისტეს ჯვარცაცვეს. დიდი პარასკევის სერობა ყველა მართლმადიდებლურ ეკლესიაში შუა დღის 2 საათზე დაიწყო. ცერემონია წარმოადგენს დიდ ქსოვილს, რომელზეც საფლავში ჩასვენებული მაცხოვარია ამოქარგული. გარდამოხსნა სპეციალურ სადგამზე, საფლავზე დაასვენეს. იგი ტაძარში არასრული 3 დღე დარჩება, რაც იმის სიმბოლოა, რომ მაცხოვარი აღდგომამდე სწორედ 3 დღე იყო საფლავში. მსახურების გარდამოხსნის წესი შესრულდა ღვთაების საკათედრო ტაძარშიც. მიმლოცველების ნაკადი არ წყდება. ასე წაიკითხავენ ღვთისმშობლის დატირებას და შესრულდება საგალობელი. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, ქრისტეს აღდგომის დღესასწაული, რომელიც ჩვენთვის მოევლინა ქვეყანას და ჩვენ ცოდვილებმა ჯვარზე გავა, მაგრამ მესამე დღეს აღსდგა და მოევლინა ჩვენს ქვეყანას, ჩვენს სნელად. უვლაცავ ყველა ქრისტიანს, მართლმადიდებელს ყველას და ამ დღე ძვირფას დღესასწაულს, ჯანმრთელობას, ბედნიერებას, გამთლიანებას, მშვიდობას, ყველაფერს კარგს.